მშვიდობისა დღეს ხუთშაბათია და 23 საათზე პირველი არხის ეთერშია პირველი თემა. დაძაბული დებატები ვენაში რა პერსპექტივა აქვს საერთაშორისო მისიებს ოკუპირებულ რეგიონებში. რუსეთი ეუთოს მუდმივ მოქმედი საბჭოს ხდომის განმავლობაში ცდილობდა წევრი სახელმწიფოები ცხინვალში ცალკე მისიის აუცილებლობაში დაერწმუნებინა. თუმცა გრიგორი კარასინის ინიციატივა ვენაში არ გავიდა. როგორია ქართული მხარის შეფასებები დებატების შემდეგ, დიპლომატიური ბრძოლა და ქვეყნის შიგნით მიმდინარე პოლიტიკური პროცესები. შედგება თუ არა დიალოგი, რომელსაც ამ დრომდე ითხოვს ორივე დაპირისპირებული მხარე, ოპოზიციისა და ხელისუფლების ურთიერთბრალდებები და შეთავაზებები. დღეს პირველი თემა წარმოგიდგენთ. რუსეთი ევროპის წინააღმდეგ. კრემლი საქართველოში ეუთოს ორი დამოუკიდებელი მისიის ამოქმედებას ითხოვს. მორიგი მწვავე დებატები ვენაში კონკრეტული შეთანხმების გარეშე დასრულდა. ჩვენ ახლა ორი არჩევანი გვაქვს, ან გამოგონილი მიზეზებით გავაგდოთ ეუთოსა და გაეროს მისიები, ან მივიღოთ რუსეთის შესწორებები და შექმნათ დამოუკიდებელი მისიები აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთში. ბატონმა კარასინმა პროგრესიული ვერაფერი შემოგთავაზა. ეუთოს მისია საქართველოში აუცილებლად უნდა გაგრძელდეს და შედეგის მიღწევის იმედს მაინც არ ვკარგავ. ეს იყო რუსეთის მხრიდან მორიგი მცდელობა, მორიგი ტყუილისა, რასაც მოჰყვა დაუყოვნებლივ რეაგირება ევროკავშირის, ამერიკის შეერთებული შტატების. როგორ აფასებს ქართული მხარე ეუთოს მისიის გაგრძელების პერსპექტივას? პირველი თემის შეკითხვებს ეუთოში საქართველოს ელჩი პაატა გაფრინდაშვილი უპასუხებს. ჩაერთობა თუ არა არასაპარლამენტო ოპოზიცია საკონსტიტუციო კომისიის მუშაობაში. ევროპელი დიპლომატების მორიგი მოწოდება დიალოგის აუცილებლობაზე. ოპოზიციის მოთხოვნები და ხელისუფლების შეთავაზება. უზრუნველყოფ მე პირადად, რომ კომისია იყოს დამოუკიდებელი და დაზღვეული სხვადასხვა პოლიტიკური ჩარევებისგან, იმიტომ რომ ჩვენ უნდა მემსახუროთ და მოვერგოთ იმას, რაც სჭირდება საზოგადოებას და არა თუ ცალკეულ პოლიტიკურ დაჯგუფებას, სამთავრობოს თუ ნებისმიერ სხვა პოლიტიკურ დაჯგუფებას. მხოლოდ ოპოზიციას არ შეუძლია ამ კრიზისიდან ქვეყნის გამოყვანა, ისევე როგორც დადასტურდა ხელისუფლებას არ აქვს შესაძლებლობა პოლიტიკურ კრიზისს მიხედოს იგნორირების პოლიტიკით. მე ვიქნები ყველა მოლაპარაკებებში, რომელიც იქნება მიმართული იმისკენ, რომ ჩვენ გამოვიდეთ ამ კრიზისიდან. ველოდებით, რომ ისინი ჩაერთვებიან საკონსტიტუციო კომისიის მუშაობაში. ანუ ჩვენ მათ ვთავაზობთ უკვე ერთი ეტაპით წინ გადანაცვლებას და მხოლოდ ზოგადი საუბრის და დიალოგის ხსენების ნაცვლად კონკრეტული პროცესების დაწყება. როგორ აფასებს ოპოზიცია და ხელისუფლება პოლიტიკური კონსულტაციების განახლების შანსს? ზურა ბაბაშიძე, ნიკოლოზ ლალიაშვილი, პავლე კუბლაშვილი პირველი თემის სტუდიაში. პირველი თემა პირდაპირ ეთერშია, გადაცემას ვიწყებთ პირდაპირ ჩართვით ვენიდან. პირველი თემის შეკითხვებს ეუთოში საქართველოს ელჩი პაატა გაფრინდაშვილი პასუხობს. ბატონ პაატა, საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის, მოგესალმებით. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. ბატონ პაატა, რა შედეგზე შეიძლება ვისაუბროთ ხდომის შემდეგ? გრიგორი კარასინის ინიციატივა მართალია წევრმა სახელმწიფოებმა არ გაიზიარეს, მაგრამ არ გასულა ხდომაზე არც აბერდეთის ინიციატივა. მადლობთ. დღეს გაიმართა ეუთოში ეუთოს მუდმივი საბჭოს მორიგის ხდომა, სადაც კვლავ გაგრძელდა საქართველოს დეოკუპაციის საკითხის განხილვა. ეს საკითხი, დეოკუპაციის საკითხი ბუნებრივია მოიცავს არა მხოლოდ ეუთოს მისიის მანდატის გაგრძელების თემას, არამედ უპირველეს ყოვლისა საქმე ეხება 12 აგვისტოს ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების შესრულებას და უპირველეს ყოვლისა ეს ეხება რუსეთის ფედერაციას. 12 აგვისტოს შეთანხმების მეხუთე პუნქტი ცალსახად აცხადებს, რომ რუსეთმა უნდა გაიყვანოს თავის შეიარაღებული ძალები, თავის საოკუპაციო ძალები ომამდე არსებულ პოზიციებამდე. თუმცა ჩვენ დაუბრუნდებით ამ თემას მოგვიანებით. დღეს ვენაში ეუთოს მუდმივ საბჭოზე იმყოფებოდა რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე ბატონი კარასინი. მე მესმის, რომ მისმა ვიზიტმა გარკვეული ინტერესი გამოიწვია, ბუნებრივია, როგორც ეუთოში, ასევე ჩვენთან საქართველოში, თუმცა მისმა ვიზიტმა უბრალოდ დაადასტურა კიდევ ერთხელ ის, რომ ნამდვილად არ ღირდა ერთგვარად გადაჭარბებული ყურადღების საგნად მისი ვიზიტი.
თუმცა ალბათ ვერ გამოვრიცხავთ იმას, რომ ყურადღებას იმსახურებდა მისი ასე ვთქვათ ანტიქართული განცხადებები, მისი გამოსვლა დღეს და მისი განცხადებების შინაარსი, თუნდაც ის როგორ აღიქვამს ქართული მხარე კარასინის ერთგვარ გამაფრთხილებელი შინაარსის განცხადებას, თუ შეიძლება ასე უწოდოთ, რომ მოსკოვის ინიციატივის გაუთვალისწინებლობის შემთხვევაში, რომ ცალკე უნდა იყოს მისია ცხინვალის რეგიონში, წევრი სახელმწიფოები გახდებიან პოლიტიზირებული და ჩიხური სიტუაციის მძევლები. დღეს რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილემ კიდევ ერთხელ აირჩია გზა ტიპიური საბჭო დამახასიათებელი ტიპიური საბჭოთა დიპლომატიისათვის, მაგრამ ერთ რამეს მინდა გავუსვა ხაზი. მთელი ამ პერიოდის განმავლობაში, მრავალი თვის განმავლობაში რუსეთის დელეგაცია ვენაში იმყოფება აბსოლუტურ იზოლაციაში. შეიძლება ეს იყოს რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს ერთგვარი მცდელობა, რომ გაეძლიერებინა ვენაში რუსეთის დელეგაცია ბატონი კარასინის ვიზიტით. თვითონ ბატონი კარასინის მოხსენება იყო სხვა არაფერი თუ არა ერთგვარი დიპლომატიური манипулირებები ბევრ საკითხთან დაკავშირებით. მაშინ როდესაც სწორედ რუსეთის გამო არ ხერხდება ეუთოს საქმიანობის გაგრძელება საქართველოში, კარასინი ამბობდა პირიქით, რომ ეს საერთაშორისო თანამეგობრობის ბრალია. და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ თავარი აქ არის ის, რომ ბატონი კარასინის გამოსვლას მოჰყვა მყისიერი რეაგირება დღესვე განხილული დებატების დროს, არა მხოლოდ საქართველოს დელეგაციის მხრიდან, არამედ იყო საკმაოდ მწვავე რეაგირებები ევროკავშირიდან, მწვავე რეაგირება ამერიკის შეერთებული შტატებიდან, სხვა დელეგაციებიდან, კერძოდ ნორვეგიის, კანადის და ასე შემდეგ მხრიდან, სადაც მათ არათუ არ გაიზიარეს საერთოდ რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილის მოსაზრებები, არამედ მოუწოდეს რუსეთს, რომ კაცრად შეასრულოს 12 აგვისტოს შეთანხმებით ნაკისრი ვალდებულებები, უკან წაიღოს თავისი არალეგიტიმური და უკანონო გადაწყვეტილება ცხინვალის რეგიონისა და აფხაზეთის დამოუკიდებლობის აღიარების შესახებ და კიდევ ერთხელ დაგმეს რუსეთის ესეთი მოქმედებები. თუმცა მიუხედავად ამ პოლიტიკისა საერთაშორისო თანამეგობრობისა, ბატონ პატა, თქვენც ახსენეთ საუბარში, რომ რუსეთის გამო ვერ ხერხდება ეუთოს მისიის გაგრძელება. ნიშნავს თუ არა ეს, რომ დღევანდელი განხილვა მიუთითებს თუ არა იმაზე, რომ რუსეთი კრემლი თავისი პოლიტიკით ისევ ახერხებს მეტნაკლებად ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე შეინარჩუნოს თავისი გავლენა საერთაშორისო ორგანიზაციებსა და მის გადაწყვეტილებებზე. რუსეთი ნამდვილად თავისი გავლენის შენარჩუნებას ვერ ახერხებს. რუსეთი მაშინ მოახერხებდა თავისი გავლენის თავზე მოხვევას ეუთოში საერთაშორისო თანამეგობრობისათვის, თუ კი შეძლებდა ისეთი დოკუმენტის მიღებას, გატანას, რომელიც დააკანონებდა ეთნიკური წმენდის შედეგებს, რომელიც დააკანონებდა რუსეთის უკანონო გადაწყვეტილებებს. სწორედ იმიტომ, რომ რუსეთი ვერ ახერხებს ამის მიღწევას, ის შემდეგ ცდილობს ისე ვიმეორებ ტიპიური საბჭოური დიპლომატიის მეთოდებით, ჩავზე თქვას თეთრი და ყველა გონიურულ კომპრომისულ წინააღმდეგობაზე თქვას ხისტი არა. და ერთ რამეს მინდა კიდევ ხაზი გაუსვა. მრავალი ხნის მანძილზე, მრავალი თვის მანძილზე რუსეთი ეუთოში და საერთოდ საერთაშორისო არენაზე, განსაკუთრებით საქართველოსთან დაკავშირებულ საკითხებზე იმყოფება სრულ იზოლაციაში. მე არ მინდა ისტორიული წიაღსულები გავაკეთო და აკადემიური კუთხით ვილაპარაკო, მაგრამ ერთ რამეს გავიხსენებდი, რომ საბჭოთა კავშირის დროსაც, საბჭოთა კავშირი მოქცეული იყო მრავალი ხნის მანძილზე ამა თუ იმ საკითხთან დაკავშირებით იზოლაციის ქვეშ და ეს ყველაფერი რა შედეგით დასრულდა, ყველასათვის ცნობილია, საბჭოთა კავშირი იძულებული გახდა თავისი საოკუპაციო ჯარები გაეყვანა ჩეხოსლოვაკიიდან, თავისი საოკუპაციო ჯარები გაეყვანა უნგრეთიდან, ავღანეთიდან, გერმანიიდან, ესეა დიდია და დღეს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რუსეთს შეახსენეს, რომ მან უნდა შეასრულოს თავის საერთაშორისო ვალდებულებები და ასევე ნათლად უთხრეს რუსეთს საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილეს, ასევე ეს პასაჟი იყო ჩვენს გამოსვლაშიც, რომ ადრე თუ გვიან რუსეთს მოუწევს საქართველოსთან და მისი ოკუპირებული ტერიტორიებიდან თავისი საოკუპაციო ჯარების გაყვანა. სწორედ იმ ზეწოლის შედეგად, სწორედ იმ იზოლაციის შედეგად, რაშიდაც რუსეთი დღეს იმყოფება. კარგით, ეს რაც შეეხება დეოკუპაციას და რაც შეეხება მისიას კონფლიქტურ რეგიონებში დასასრულს დღევანდელი სხდომის დასრულების შემდეგ შეიძლება თუ არა ვთქვათ კონკრეტულად რა პერსპექტივა აქვს ეუთოს მისიას კონფლიქტურ რეგიონში? რუსეთის ხისტი პოზიციის გამო, რაც გამოიხატება და გამოიხატა იმაში, რომ
საპრეზიდენტის ეუთოს თავმჯდომარეობის კომპრომისულ წინააღმდეგობაზე, რომელიც თავის მხრივ შედეგი გახდათ მრავალთვიანი მოლაპარაკებისა, მან უარი თქვა. დღეს სხვათა შორის ბატონი კარასინის გამოსვლის შემდეგ საერთაშორისო თანამეგობრობამ ევროკავშირმა და სხვებმა კერძოდ ასევე გამოყოფთ ნორვეგიის დელეგაციას განაცხადეს, რომ თუ კიდევ არსებობდა რაღაც იმედები, რომ რუსეთი შეცვლილა თავის გადაწყვეტილებას და ეუთოს მისია ამ ფორმით შეძლებდა საქართველოს ფუნქციონირების გაგრძელებას, ეს ამ ეტაპზე ამოწურულია. რაც შეეხება მომავალ მუშაობას, თუ როგორ შეიძლება ეუთო იყოს ჩართული საქართველოში, მის ოკუპირებულ ტერიტორიებზე ახორციელებდეს საჭირო სამონიტორინგო საქმიანობას, გაუსწრებთ მოვლენებს, ამაზე მუშაობა მსჯელობა დაწყებულია, მაგრამ დეტალებზე საუბარი ჯერ ნაადრევია. ძალიან დიდი მადლობა ბატონ პაატა გადაცემაში მონაწილეობისათვის. პირველი თემის შეკითხვას ვინდამ პირდაპირ ეთერში ეუთოში საქართველოს ელჩი პაატა გაფრინდაშვილი პასუხობდა. დაგველოდოთ ჩვენი გადაცემა ეთერში რამდენიმე წუთში დაბრუნდება. პირველი თემა კვლავ პირდაპირ ეთერში ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ ალიანსის საქართველოსთვის წევრი ზურაბ ბაბაშიძე. საღამშვიდობის ბატონ ზურაბ. დიდი მადლობას მოგახსენებთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. ბატონ ზურაბ, ოპოზიციას ასე მოიმართა დღეს საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ, რომ საჭიროა საუბრიდან საქმეზე გადასვლა და საქმე ლაპარაკის ნაცვლად. არის თუ არა ოპოზიცია მზად ჩაერთოს ხელისუფლებასთან დიალოგის პროცესში იმ შემოთავაზებებში, რაც წარმოადგინა ხელისუფლებამ? მოგახსენებთ, ჩვენ ამ საუბრის თემაზე საკმაოდ დიდი ხანია ვლაპარაკობთ, რომ აუცილებელია მოლაპარაკების პროცესი გაგრძელდეს. ჩვენ მე მგონი კარგად არის საზოგადოებით ცნობილი, რომ ჩვენ წარმოვადგენთ 6 პუნქტიანი გეგმა, რომლის თანახმადაც ჩვენ მზათა ვართ ვესაუბროთ ხელისუფლებას, ეგრეთ გულისხმობ ოპოზიციის 6 პუნქტიან გეგმას. და გამომდინარე, თუ ხელისუფლება მზად არის, რომ გააგრძელოს დიალოგი, ჩვენ განცდა გვაქვს იმის, რომ ხელისუფლებას მხოლოდ და მხოლოდ უნდა და ეს დიალოგი გარკვეულწილად იმისთვის, რომ რაღაც შემდგარი იყო ეს შეხვედრა და დავინახეთ, რომ ამ შეხვედრამ თავისთავად ერანარი შედეგი ვერ გამოიღო ამ ეტაპზე, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ საზოგადოებაში გარკვეულწილად ოპოზიციის ნაწილში არსებობს სკეპტიციზმი იმასთან დაკავშირებით, რომ ეს ხელისუფლება არა ნამდვილად არ შეეძლო, მინდა გითხრათ და ჩვენი პოლიტიკური გუნდი მზად არის, რომ ეს დიალოგი გაგრძელდეს მოლაპარაკები, მიუხედავად იმისა, რომ არსებობს გარკვეული სკეპტიციზმი სხვადასხვა ოპოზიციურ ძალებში, არსებობს გარკვეული სკეპტიციზმი საზოგადოებაში, მაგრამ ჩვენ გვინდა, რომ ხელისუფლებამ პირველ რიგში მოხდეს აღიარება იმ პოლიტიკური კრიზისზე, რომელსაც დღეს ყველანი ჩვენ ვიყოფებით და ქვეყანა იმყოფება. და პოლიტიკური კრიზისის გამოსავლის გზებზე ვიფიქროთ პირველ რიგში, ვიფიქროთ იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენი ხედვა, ჩვენი პრინციპული დამოკიდებულება ამასთან დაკავშირებით არის ის, რომ უნდა ჩატარდეს ვადანდელი არჩევნები ქვეყანაში, რომელიც განმოხსნავს ამ რომელსაც არ განიხილავს ხელისუფლება. ბატონ ზურაბ, ხელისუფლების მხრიდან არერთხელ ყოფილა განცხადება, რომ ვადამდელი არჩევნები ქვეყანაში არ ჩატარდება, თუნდაც რამდენიმე საათის წინ გააკეთა კიდევ ერთხელ განცხადება პრეზიდენტმა. მე ციტატას მოვიყვან პრეზიდენტის განცხადებიდან, ალბათ ყველა დარწმუნდა, რომ მთავრობა ქუჩიდან ზეწოლით გადაწყვეტილებებს ვერ მიიღებს, თუმცა მეორე მხრივ დიალოგი და საზოგადოებრივი ინტერესების გათვალისწინებით უნდა მივახცოთ სამოქალაქო მშვიდობას და ამასთანავე პრეზიდენტმა კიდევ ერთხელ გაუსვა ხაზი, რომ დღეს ქვეყანაში არ არის არჩევნების ჩატარების დრო. მოდით ცოტა სხვანაირად შევხედოთ, იმიტომ რომ ჩვენთვის ძალიან ნათელი იყო, როდესაც 9 აპრილიდან დღემდე, ახლა რამდენიმე დღეში 2 თვე შესრულდება იმის შემდეგ, რომ საპროტესტო აქციები მიმდინარეობს ჩვენ დედაქალაქში. და მინდა გითხრათ, რომ 26 მაისი იყო იმის გამოხატულება, რომ ამ ადამიანებს, რომლებიც უპრეცედენტოდ ჩემთვის პირადად ის იყო ძალიან ამაღელვებელი დღე, იყო ძალიან მნიშვნელოვანი დღე ალბათ მთელი საქართველოს უახლეს ისტორიაში, როდესაც ასეთი ძალიან ბევრი ადამიანი გამოვიდა ქუჩაში, შეივსო სტადიონი და მათ ურყევად განაცხადეთ ის, რომ მათ უნდა ცვლილება. ეს ცვლილება გამოიხატება არჩევნებში. მე მესმის იგივე ხელისუფლების საუბარი იმასაც, რომ ქვეყანა არ არის მზად, ისიც იყო ნათქვამი, რომ თითქოს ის ადამიანები არიან, რომლებიც მათ ხარი არ დაუჭირეს და ის პროტესტია. მე მიმაჩნია და ეს აუცილებელია პრეზიდენტი უნდა იყოს ყველასი პრეზიდენტი იმათიც ვისაც მათ ხარი არ დაუჭირა და ბუნებრივია ეს დღეს არის დიდი უნდობლობა საზოგადოების როგორც საპრეზიდენტო ასევე საპარლამენტო ჩატარდა სულ რაღაც 1 წლისა და წელიწადნახევრის წინ ქვეყანაში ჩატარდა, მაგრამ ამის შემდეგ მოხდა ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან საბედისწერო ჩვენი ქვეყნისთვის მდგომარეობა, როდესაც ჩვენ დაყოვეთ ქვეყნის დიდი ნაწილი ტერიტორიებისა, ამის შემდეგ გაჩნდა დიდი უნდობლობა ხელისუფლების მიმართ, ამ ხელისუფლებას აღარ გააჩნია უნარი ქვეყნის მართვის
გზის ამ კრიზისიდან გამოყვანის და ამისთვის არის საშუალება მხოლოდ ერთი მშვიდობიანი გზა, ეს არის არჩევნები, რომელიც უბაშნერო გარდუვალდება. როდესაც ამ ხნის განმავლობაში ოპოზიცია ითხოვს თავის საკითხებს შორის პირველი და უმთავრესი არის პრეზიდენტის გადადგომა და ვადამდელი საპრეზიდენტო არჩევნები. თქვენ თავადაც ახსენეთ, რომ თითქმის 2 თვე ხდება, რაც დაიწყო საპროტესტო აქციები. ამ ხნის განმავლობაში ამ გზაზე რა გზის და რა მიზნისკენაც მიდის ოპოზიცია. რას მიაღწიეთ? ხელისუფლების პოზიცია არის აბსოლუტურად იგივე და ჯერჯერობით ნამდვილად არ ჩანს, რომ ხელისუფლება განიხილავდეს ვადამდელი არჩევნების დანიშვნის შესაძლებლობას. მოდით ესე შევხედოთ ამ საკითხს, რა თქმა უნდა, ჩვენ და ჩვენი პოლიტიკური გუნდი ვაცხადებთ იმას, რომ რა თქმა უნდა, მარტო ქუჩის აქციები არ არის მნიშვნელოვანი, ქუჩის აქციებმა თავისი ძალიან მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა, მინდა გითხრათ ამ პროცესში, მაგრამ ამავდროულად უნდა გააგრძელდეს მოლაპარაკების პროცესი და აუცილებელია ჩვენი საერთაშორისო თანამეგობრობის აქტიური ჩაბმა ამ ვითარებაში. ვინაიდან ჩვენ ხედავთ, რომ ქვეყანა არის დაძაბულობა ძალიან პრაქტიკულად დავინახეთ, რომ სისხლისღვრის პირას ვდგავართ და რეალურად ეს თუ არ განემუხტება, თუ არ ჩატარდება არჩევნები, ბუნებრივია ამ პროცესში. საერთაშორისო საზოგადოების წარმომადგენელმა, რომელსაც თქვენ ამბობთ, რომ უნდა ჩაერთოს ამ პროცესში, აქტიურად არის ჩართული პეტერ სემნები და მან დღესაც გააკეთა განცხადება, როდესაც მან შეხვდნენ თქვენი ალიანსის ლიდერები, მან განაცხადა, რომ დროა ქუჩისგან პროცესებმა გადაინაცვლოს მოლაპარაკების მაგიდასთან. მაგრამ როდესაც ოპოზიცია ამბობს, რომ ის მზად არის დიალოგისთვის, ხელისუფლება ეუბნება მას, რომ დროა ოპოზიცია ასეთი განცხადებების ნაცვლად გადავიდეს საქმეს და ჩაერთოს მოლაპარაკებების იმ პროცესში, იმ ინიციატივებში, რაც წამოაყენა ხელისუფლებამ. დაუბრუნდეთ იმ საკითხით დავიწყეთ საუბარი. ეს არის ძირითადად სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისია, რომელმაც უნდა წარმოადგინოს წლის ბოლოს კონსტიტუციის ახალი რედაქცია და ეს არის ჯგუფი, რომელიც მუშაობს საარჩევნო რეფორმაზე. ასევე პარლამენტის თავმჯდომარემ დღეს განაცხადა, რომ ოპოზიციის სურვილის შემთხვევაში ანტიკრიზისული საბჭოს რეფორმირებასაც განიხილავენ. ისევ და ისევ ჩემი პასუხი ძალიან ნათელი მინდა იყოს ამასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ მზათა ვართ მოლაპარაკების პროცესში შევიდეთ ხელისუფლებასთან, ვისაუბროთ იმ საკითხებთან დაკავშირებით, რომელიც გამოიყვანს ქვეყანას ამ პოლიტიკური კრიზისთან, რომელშიც ვიმყოფებით. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ვერანაირი საკონსტიტუციო კომისია ვერ გამოიყვანს ამ ქვეყანას ამ პოლიტიკური. ძალიან მნიშვნელოვანია ნებისმიერი კომისიების შექმნა, მინდა გითხრათ, რომ ოპოზიცია მზად არის შექმნას კომისია ცალკე და იმჯერლოს ქვეყნის მომავალი მოწყობის თაობაზე, მაგრამ დღეს ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ ქვეყანაში არის პოლიტიკური კრიზისი. ვერანაირი კომისია საკონსტიტუციო, ან ნებისმიერ საარჩევნო საკითხებზე საუბარი დღეს ამ ქვეყანას ვერ გამოხდავს. იმ მდგომარე და იმ ხალხისთვის, რომელიც 26 მაისს და ეს დღეების განმავლობაში, როდესაც ეს ადამიანები გამოდიან ქუჩაში და 2 თვეზე მეტია, ისინი არ ელოდებიან ხელისუფლებისგან და ჩვენ მხრიდან ოპოზიცია ჩვენ დავსწრებით და ვისაუბრებთ რაიმე კომისიის შემადგენლობაში ჩვენ მონაწილეობას თუ არა. რეალურად ელოდებიან შედეგებს. ჩვენ მზათა ვართ ვისაუბროთ. თუ დაინიშნება ქვეყანაში ვადამდელი არჩევნები, აქედან გამომდინარე ჩვენ მზათა ვართ მონაწილეობა მივიღოთ ნებისმიერი კომისიის ფორმირებაში და მუშაობაში, რომელიც ჩვენი ქვეყნისთვის იქნება სასარგებლო. ეს არის ის პირობა, რომლის გადახედვასაც ოპოზიცია არაპირებს გადასურს. ჩვენ მზათა ვართ, რომ შევხვდეთ კიდევ ხელახლა ხელისუფლებას, ყოველგვარი წინაპირობების გარეშე განვიხილოთ ის პირველ რიგში ჩვენ ვამბობთ და ვიძახით, რომ ქვეყანაში ხელისუფლება უნდა აღიაროს ის პოლიტიკური კრიზისი, რომელშიც ვიმყოფებით და როგორ ხედავენ ამ კრიზისიდან გამოსავლის გზას. ჩვენთვის ის, რასაც ამბობს ხელისუფლება, აბსოლუტურად არაადეკვატურია და არ მიგვაჩნია რეალობასთან ახლოს არის, რომ ნებისმიერი საკონსტიტუციო კომისია, რომელიც ბუნებრივია ძალიან მნიშვნელოვანია, შეიძლება ითქვას, ქვეყნის მოწყობის საკითხი, თუ როგორი უნდა იყოს ჩვენი კონსტიტუციური წყობა ქვეყნის, მაგრამ დღეს ამაზე საუბარი მე ვფიქრობ ნაადრევია, ვინაიდან არ აქვს ლეგიტიმური ფორმა ამას, ვინაიდან არ მონაწილეობს ოპოზიციის უმრავლესობა იქ, რეალურად ხალხი და ხალხის მიერ არ არის აღჭურვილი მანდატით, და გამომდინარე ჩვენ ვერ ხედავთ ამას ადეკვატურად ამ პროცესში ჩაბმის. მაგრამ მიუხედავად ამისა, ხელისუფლებამ ასევე გააკეთა დღეს განცხადება პარლამენტის თავმჯდომარემ, რომ ხელისუფლება თავაზობს მართალია საკონსტიტუციო კომისიას და საარჩევნო რეფორმას მომუშავე ჯგუფში ჩართვას ოპოზიციას, მაგრამ ასევე გამოთქვამს მზადყოფნას ოპოზიციას ესაუბროს სხვა საკითხებზე. თუნდაც იმისათვის, რომ რეალურად შედგეს დიალოგი, ამისთვის ალბათ საჭიროა ის, რომ პირველ რიგში შედგეს შეხვედრა და არ იყოს ორივე მხარის პოზიცია ასეთი ხისტი. კი ბატონო, ჩვენ მზათა ვართ, რომ იყოს საუბარი უპირობ, ჩვენ ვამბობთ, რომ მზათა ვართ შევხვდეთ ყოველგვარი წინაპირობების გარეშე. თუ ჩვენ გავანოლებთ სიტუაციას და ის 5 პუნქტიანი რომელიც შემოგთავაზე ხელისუფლება 6 პუნქტიანი გეგმა თუ მივალთ იმ შედეგამდე განოლდეს ეს ყველაფერი და ხელახლა დაიწყოს შეხვედრა და ყველაგარი წინაპირობების გარეშე და იქ დავდგათ, იქ დავსვათ საკითხები, რომელზეც შესაძლებელია ვისაუბროთ
და შემდგომ საუბრის შედეგად, დიალოგის შედეგად თუ არის მიღწევადი რაიმე სახით ის კომპრომისული ვარიანტები, რომელიც ჩვენთვის იქნება და ასევე ხელისუფლების, ამის შემდგომ შესაძლებელია განვითარდეს მოვლენები ქვეყნისათვის საკითხილთხოვთ. ის თუ არ შედგება ეს რეალურად ეს დიალოგი და თუ არ დავიწყებთ საუბარს და თუ ჩვენ გვეუბნებიან ხოლმე ამ კომისიებში მიიღეთ მონაწილეობა და ეს განმუხტავს სიტუაციას, ეს ნამდვილად არ არის რეალობა, ის რეალობა, რომელშიც იმყოფება ჩვენი ქვეყანა, ის საზოგადოება, რომელიც ამდენი 2 თვის განმავლობაში ქუჩაში დგას, ყოველდღე მიდის რუსთაველის გამზეზე და იწყება საინფორმაციო მიტინგს ათასობით ადამიანი, ნამდვილად არ ედოდებიან ის ხალხი ამას ჩვენგან. მოლაპარაკების პროცესში ისეთი ვარიანტის კომპრომისული ვარიანტი გნებავთ, როგორც თქვენ უწოდებთ, რამაც შეიძლება ოპოზიციას გადააფიქრებინოს ან უნიკალურობაზე გადააწყვეტინოს თავისი ნომერ პირველი მოთხოვნა. ნამდვილად არა ვარ დღეს ამას უნდა მოყვეს შედეგები, ჯერ პირველ რიგში ჩვენი პოლიტიკური გუნდი არაპირებს მარტო წასვლას დიალოგზე, ვინაიდან ჩვენ გვჭირდება ეს განვაცხადეთ საზოგადოების მხარდაჭერა ამაში, პოლიტიკური ძალების მხარდაჭერა ოპოზიციური, როდესაც შედგება შეხვედრა, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ჩვენ მიგვაჩნია, რომ დღევანდელ მდგომარეობიდან კიდევ ერთხელ და ნათლად გამოცხადო, განმუხტო ამ პროცესებიდან და ამ სიტუაციიდან გამოსავალი, მხოლოდ ვადამდელი არჩევანი, მშვიდობიანი გზით მიღწევა. მართლაც ხომ არ იქნება შაბეჭდილება ისეთ, რომ ხელისუფლებაც და ოპოზიციას თავისი აქამდე ჩამოყალიბებული პოზიციების და შეხედულებების ტყვეობაში აღმოჩნდა, როგორც თქვენმა ლიდერმა განაცხადა დღეს, არც ხელისუფლებას და არც ოპოზიციას აღარ აქვს დღეს რესურსი და შესაძლებლობა განმუხტოს ვითარება და ეს აუცილებელია საერთაშორისო შუამავლების მონაწილეობით. როგორ უნდა ჩაერთოს და რა ფორმით საერთაშორისო წარმომადგენლობა იმაში, რომ დაპირისპირებულმა მხარებმა მართლაც ესეთი ორთვიანი განხეთქილების თუ გნებავთ, არ ვიცი რა დავარქვათ, ამის შემდეგ რეალურად შეძლონ ერთმანეთის პირისპირ დაჯდომა და საუბარი. ამაშიც საჭიროა აუცილებლად ჩვენი საერთაშორისო თანამეგობრობის აქტიურად ჩაბმა, ვინაიდან მათი მხრიდან პირველ რიგში უნდა იყოს ის დანახული და ვიფიქრობ, რომ ძალიან ადეკვატურია მათი აღქმა ქვეყანაში არსებულ ვითარებასთან დაკავშირებით, უშუალო ჩარევით, მაგიდასთან თანხმობით და იმიტომ რომ მე მინდა გითხრათ, რომ საზოგადოების მხრიდან ხელისუფლების დობის ფაქტორი ძალიან დაბალია. ეს აჩენს ძალიან დიდ ეჭვს და ბუნებრივია ხალხი არ ელოდება ხელისუფლების მხრიდან ის გაბედულ და ადეკვატურ ნაბიჯებს. ოპოზიციის მიმართ როგორია საზოგადოება? მე მინდა გითხრათ, რომ ოპოზიციის მიმართ ჩვენ დავინახეთ, ეს ჩემთვის ნათელია 26 მაისის დღე, როდესაც საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს მოვიდა ძალიან უამრავი ადამიანი და ამ ხალხმა მე შეიძლება იქ ბევრ ადამიანს ვიღაცა კონკრეტული ოპოზიციის წარმომადგენელი არ მოწონს, ან ვიღაცა მეტად მოწონს, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ მთლიანად ოპოზიციის მიმართ არის, უნდა პირიქით მე მეტად ხედავ, რომ დღეს საქართველოში ოპოზიციის მიმართ უფრო მეტი ნდობაა, ვიდრე ხელისუფლება. მაგრამ 26 მაისის შემდეგ გავიდა გარკვეული პერიოდი, ოპოზიციის ნაწილმა აირჩია განსხვავებული ტაქტიკით მოქმედება და სწორედ გუშინ გამოაქვეყნა ოპოზიციამ ეგრეთ წოდებული ვალდებულებათა ქარტია. რასაც მოყვა კიდეც ექსპერტების შეფასებები, რომ იქნება შთაბეჭდილება, რომ ამით ოპოზიცია ვერ გაამართლებს თავისი მხარდამჭერების მოლოდინს. უკვე ხომ არ დადგა მსგავსი სურათი ოპოზიციის. არა, ნამდვილად არა. ჩვენ თავიდანვე განაცხადეთ, დღესაც ვამბობთ, რომ ჩვენი ძალა ძალიან მჭიდრო კოორდინაციაში ვართ სხვადასხვა ოპოზიცია და სხვადასხვა დონეზე არიან ძალები, რომელთაც უფრო მეტად ახლოს არის ჩვენი ინტერესები, არის ძალები, რომელთაც უფრო ნაკლებად, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ არა ვართ ერთიანი, ჩვენ ვრჩებით ერთმანეთთან ახლო მჭიდრო ურთიერთობაში, აქციებთან მიმართებაში, იგივე იმ მოლაპარაკების პროცესია, რომელიც პოლიტიკურ ძალებსაც ჯელა და ეს პროცესი გაგრძელდება, იგივე რასაც ამ ქარტიას გულისხმობთ. იქ არის ესეთი ღირებულებები აღიარებული, რომელსაც ბუნებრივია ჩვენ ვამბობთ და ვიძახით, რომ ამის განხორციელებას ჩვენ მოვახდენთ იმ შემთხვევაში, როდესაც მოხდება ვადამდელი არჩევნები და როცა მოხდება ხელისუფლების შეცვლა თავისთავად. ჩვენ დღეს ვერ ვიტყვით იმას, რომ ამ ვალდებულებებს ჩვენ დღესვე შევასრულებთ, ვინაიდან არანაირი ბერკეტი ჩვენ ამაზე არ გავარჩიეთ. ემსახურება ეს ქარტია ბატონ ზურაბ. ესეთი დოკუმენტის შემუშავება ოპოზიციის მხრიდან პირველი ნამდვილად არ არის ბოლო 2 წლის განმავლობაში, 2007 წლის ნოემბერში იყო საგურამოს მანიფესტი, 2008 წლის იანვარში 17 პუნქტიანი მემორანდუმი, ოპოზიციური პარტიების დეკლარაცია შარშანდელი შიმშილობის ფონზე 2008 წლის მარტში, 2009 წლის იანვრის 3 პუნქტიანი დეკლარაცია, ცოტა ხნის წინ გამოქვეყნებული 6 პუნქტიანი გეგმა, ახლა კიდევ ვალდებულებების ქარტია. ეს პოლიტიკური პროცესი, მინდა გითხრათ და ჩვენ ვადასტურებთ იმ მოვლენებს, იმ მოვლენების მიმართ ვადასტურებთ ჩვენ სოლიდარობას და კიდევ ერთხელ გამოთქვათ, რომ კიდევ ერთხელ გვინდა დავადასტუროთ ჩვენი მზადყოფნა იმ ვალდებულების შესასრულებლად და მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენი მონაწილეობით ეს პირველია და ასე რომ ეხლა პირადად ალასანიას გუნდის კი ბატონო, მაგრამ ამ ჩამონათვალში რაც მე ჩამოვთვალე იყო იმ ძალების ხელმოწერა, რომელიც შეადგენენ დღეს თქვენს ალიანს რესპუბლიკური პარტია იქნებოდა ეს თუ ახალი. კიდევ ერთხელ დაადასტურეს, რომ ისინი მზად არიან ამ ვალდებულების შესასრულებლად და შემდგომი თქვათ ნაბიჯების განხორციელების კუთხით, რომ ყველანი მზათა ვართ, რომ ქვეყანაში
იმ შემთხვევაში, რომ ჩატარდება ვადამდელი არჩევნები და შეიცვლება ეს ხელისუფლება, უზრუნველყოფთ ამ ვალდებულებების შესრულებას. ეს არის პრინციპი. რაც შეეხება ვადამდელ არჩევნებს. ხელისუფლების მხრიდან თავის დროზე არ გამოირიცხა შესაძლებლობა, რომ გადმოიწვიოს ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების თარიღი. ზოგიერთი ოპოზიციის ზოგიერთი ლიდერი, ასევე ზოგიერთი ექსპერტი არ გამორიცხავს, რომ შეიძლება ვითარება მეტნაკლებად განმუხტოს ვადამდელმა საპარლამენტო არჩევნებმა. განიხილავს თუ არა ასეთ შემთხვევაში ამ არჩევნებში მონაწილეობას ოპოზიცია, ამ შემთხვევაში თქვენი ძალა და იქნება თუ არა ეს ერთგვარი კომპრომისული ვარიანტი ხელისუფლებისგან. მოდით რა მე გავუსწრებ წინასწარ მოვლენებს, იმიტომ რომ ეს ყველაფერი დამოკიდებული იქნება იმაზე, როგორ შევალ ჩვენ მოლაპარაკების პროცესში, როგორ განვითარდება მოვლენები და ამაზე წინასწარ საუბარი მე ნაადრევად მიმაჩნია, თუ ქვეყნისათვის საჭირო იქნება რაღაცა ჩვენი მხრიდან კომპრომისები, რომ ჩვენ ქვეყანა აცილებული იყოს იმ რიზღიდან დაპირისპირებისა, ამას ჩვენ განვიხილავთ და მივიღებთ ამ გადაწყვეტილებას. სანამდე არ დაიწყება მოლაპარაკება, ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენ ვართ ქრონოლოგიური ჩამონათვალ. პირველივე მუხში პრეზიდენტის გადადგომის შემდეგ არის ასევე საპარლამენტო არჩევნები. ერთმანეთთან მიყოლებით ჩვენ მიგვაჩნია, ეს არის ჩვენი მოთხოვნები, ჩვენ რა თქმა უნდა, მაგრამ ეს სწორედ თანმიმდევრულად არის ჩამოყალიბებული და ამ თანმიმდევრობით მინდა გავყვეთ ამას ყველაფერს. ეს არის ჩვენი მოთხოვნები და აქედან გამომდინარე გვჯერა, რომ ამ მოთხოვნების შესრულების შედეგად მოხდება ყველაფერი ის, რაც გვინდა რეალურად საქართველოს მოქალაქეების უმრავლესობას, ოპოზიციურ გაერთიანებას და ვფიქრობთ, ამაში დიდი მხარდაჭერა იქნება ჩვენი საერთაშორისო თანამეგობრობის, რომ რეალურად ქვეყანა გამოიყვანს მხოლოდ და მხოლოდ კრიზისიდან ვადამდელი არჩევნები. მაგრამ თუ კი მართლაც დაინიშნა ვარაუდების დონეს რომ ვიყვევთ და პროგნოზებზე რომ ვისაუბროთ, თუ კი მართლაც დაინიშნა ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები, ოპოზიცია, რომელიც არ არის ჩართული საარჩევნო რეფორმაზე მომუშავე ჯგუფის შემადგენლობაში, როგორ ფიქრობთ, ხომ არ დადგება ისევ შედეგი, რომ შემდგომში თქვენ ისევ გამოუცხადეთ უნდობლობას არჩევნების შედეგებს? ამ კომისიის მუშაობა ძალიან რთული იყოს, ეს ძალიან მარტივად მგონია, რომ თავარი იყოს პოლიტიკური ნება, ნებისმიერი კომისიის მუშაობა ვფიქრობ, რომ ძალიან მარტივად შეიძლება განვითარდეს თუ ამას მოყვება სერიოზული იგივე საერთაშორისო თანამეგობრობის ჩართულობის თვალსაზრისით, ის შეიცვლება კოდექსი, შეიცვლება გარემოც საარჩევნო, იმიტომ რომ ჩვენ ვამბობთ, რომ არანაირ არჩევნებიც რა თქმა უნდა ჩვენთვის ყველანაირად მიუღებელი იქნება თუ დარჩება ეს პოლიციური რეჟიმი ქვეყანაში, პოლიტიკური და ეს პირველ რიგში უნდა მოხდეს პოლიციის გასვლა ამ პროცესიდან, პირველ რიგში განთავისუფლება მედიას საშუალებების და რეალურად თავისუფალი საარჩევნო გარემო შექმნა. ამის შემდეგ ჩვენ მიგვაჩნია, რომ რეალურად შესაძლებელია ამ პირობებში გავაგრძელოთ ჩვენ მუშაობა და ჩატარდეს არჩევნები. თქვენელით რომ ეს შედეგები იქნეს დადებული თქვენი ჩართულობის გარეშე, ბატონო? არა, ჩვენი ჩართულობის გარეშე, ხო და ამაშია საქმე. თუ ჩვენ არ დავიწყოთ მოლაპარაკების პროცესს ამ საკითხებზე, რომელიც ჩვენ მიგვაჩნია პრიორიტეტულად, აქედან გამომდინარე ჩვენ ვერ მივიღებთ ამ შედეგს. ჩვენ ვერ უნებით ხელისუფლებას, ხელისუფლებას თავაზობს აბსოლუტურად სხვა რაღაცას, მაგრამ ჩვენ დავსვით ისაუბროთ და რატომ არ არის მნიშვნელოვანი, თუნდაც იგივე საკონსტიტუციო ცვლილება, კონსტიტუციის ახალი რედაქცია, პრეზიდენტის უფლებების შეზღუდვა, პარლამენტის უფლებების გაზრდა, ხელისუფლების შტოებს შორის აბსოლუტურად მნიშვნელოვანი ჩვენი პოლიტიკური მოღვაწეობისგან გამომდინარე ჩვენ ვადასტურებთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ხელისუფლების დაბალანსების პრინციპის უზრუნველყოფა, ჩვენ მიგვაჩნია, რომ აუცილებელია ძლიერი პრეზიდენტის არსებობა ქვეყანაში, ვინაიდან ტერიტორიის ძალიან დიდი ნაწილი დაკარგულია, მიგვაჩნია, რომ უნდა იყოს რეალური ძლიერი პარლამენტი, რომელიც დააბალანსებს პრეზიდენტის უფლებამოსილებებს და ამავდროულად მნიშვნელოვანია დამოუკიდებელი სასამართლოს, მაგრამ ჩვენ თავაზობთ ეს კომისია ბატონზურა. სწორედ ამაშია, მაგრამ ამას ჭირდება ყველანაირი საზოგადოების მანდატი, ხალხის მანდატი, როდესაც ჩატარდება ქვეყანაში არჩევნები და ამის შემდეგ მოხდება გარკვეული ფორმირება ამ მსგავსი კომისიების შემდგენ ვიმჯერებთ ჩვენ და რეფერენდუმის გზით მივიღებთ იმ გადაწყვეტილებას თუ როგორი მოწყობის ქვეყანა გვინდა ჩვენ ხალხთან ერთად. არ ფიქრობთ რომ თუ კი არასაპარლამენტო ოპოზიციის დიდი ნაწილი ჩაერთვება ამ კომისიის მუშაობას, კომისიასაც შესაბამისად ექნება დობა საზოგადოებისა, ყოველ შემთხვევაში იმ საზოგადოების იმ ნაწილისა, რომელიც მხარს უჭერს ოპოზიციას. რა თქმა უნდა, ამაზეა საუბარი, თუ ჩვენ გვექნება საზოგადოების დობა ამასთან დაკავშირებით და საზოგადოება მხარს დაგვიჭერს, რომ ჩვენ ამ მსგავს კომისიებში უნდა ვიმუშაოთ, ამაში მივიღებთ მონაწილეობას. მაგრამ ჩვენი განცდა და ჩვენი განწყობა პირველ რიგში არის ის, რომ საზოგადოების დაკვეთა არის დღეს მხოლოდ და მხოლოდ ვადამდელი არჩევნები და ხალხი ელოდება ამას ხელისუფლებისგან, რომ გადადგამს გაბედულ ნაბიჯს, გადადგამს ადეკვატურ ნაბიჯს და დანიშნავს ვადამდელ არჩევნებს და ქვეყანა გამოვა ამ ძიმე მდგომარეობიდან. ბატონო, დაახლოებით ორი კვირა შეიძლება ცოტა მეტი დრო დარჩა პოლიტიკურ პარტიებს, სანამ მიიღებენ საბოლოო გადაწყვეტილებას ჩაერთვებიან თუ რა სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიის მუშაობაში. ვადა არის 20 ივნისამდე, რას აპირებს ალიანსი?
ჩვენ კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ ჩვენ არანაირ ამ კომისიაში ჩართვას არ ვაპირებთ, ჩვენ ეს გადაწყვეტილება მიღებული არ აგვაქვს, ჩვენი მთავარი მოთხოვნა ისე და ისე რჩება ვადამდელი არჩევნების თემა და შემდგომი და ამავდროულად ვიძახით, რომ ჩვენ მზად ვართ მოლაპარაკების პროცესი, ქუჩის აქციები გაგრძელდება და მიგვაჩნია, რომ საერთაშორისო თანამეგობრობის ჩართულობა ამ პროცესში უფრო ანუ თქვენ არ განიხილავთ არც ერთ შემთხვევაში კომისიაში ჩართვის შესაძლებლობას. ჩვენ კომისიაში ჩართვის შესაძლებლობას არ განვიხილავთ. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. ჩვენი სტუდიის სტუმარი გახდათ ალიანსის საქართველოს წევრი ზურაბ აბაშიძე და გველოდოთ პირველი თემა პირდაპირ ეთერში რამდენიმე წუთში დაბრუნდება. კვლავ პირდაპირ ეთერშია ჩვენი გადაცემის მესამე ნაწილის სტუმარი გახავთ ქრისტიან-დემოკრატიული პარტიის წევრი დეპუტატი ნიკა ლალიაშვილი. საღამოშვიდობის ბატონიკა, დიდ მადლობას მოგახსენებთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. ბატონიკა, პირველ რიგში საუბარს დავიწყოთ იმ განცხადებით, რაც გააკეთეს დღეს ქრისტიან-დემოკრატებმა გიორგი ახვლედიანის განცხადებას გულისხმობთ და რასაც შემდეგ მოყვა არის საპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენლების ძალიან მძაფრი რეაქცია. ქრისტიან-დემოკრატებმა განაცხადეს, რომ არის საპარლამენტო ოპოზიციის ზოგიერთ წარმომადგენელსა და ხელისუფლებას შორის ფარულად მიმდინარეობს შეხვედრები. ეს არ იყო ასე ვთქვათ განცხადება, იყო შეკითხვა დასმული და ამდენადაც მე ვიცი ბატონმა გიორგი ახვლედიანმა გასცა პასუხი, მეც მაქვს ასეთი ინფორმაცია, რა თქმა უნდა ხა დაკონკრეტება არ არის, მე ვფიქრობ, არ ჯდება პოლიტიკურ ეთიკაში და არც ღირს ვფიქრობ ამ თემაზე საუბარი, კარგია იქნებოდა რომ ეს ყველაფერი იყოს ღია და გამჭვირვალე, მაგრამ თუ არის შეხვედრები, ამაში მე ცუც ვერაფერს ვერ ვხედავ, თუ არსებობს ასეთი შეხვედრები და მე როგორც მაქვს ინფორმაცია შეხვედრები არსებობს. ეს მხოლოდ მიუთითებს იმაზე, რომ პოლიტიკა ქვეყანაში ხდება უფრო და უფრო რაციონალური და ის სადაც არის შეხვედრა და კონტაქტი, ნაკლები შესაძლებლობა იმისი, რომ მოხდეს გამწვავება და ესკალაცია. ანუ გამომდინარე აქედან, თუნდაც იქიდან რაც თქვენ ამბობთ, თქვენ ფლობთ ინფორმაცია, შეიძლება თუ არა დღეს ვივარაუდოთ, რომ თუნდაც ახლო მომავალში გავხდებით მომწრენი იმისა, რომ ხელისუფლებასა და მასთან დაპირისპირებულ არასაპარლამენტო ოპოზიციის შორის დაიწყება რეალური დიალოგი. კიდევ ვიმეორებ, თუ ეს დიალოგი უკვე ასე ვთქვათ, არ მინდა ამ სიტყვის ხმარება, მაგრამ კულუარულ დონეზე დაწყებულია, ეს იმას ნიშნავს, რომ არის ალბათობა იმისი, რომ დიალოგი უკვე გამოვიდეს სააშკარაოზეც. კიდევ ვიმეორებ, ეს მხოლოდ და მხოლოდ ქმნის პოზიტიურ პერსპექტივას საბოლოო ჯამში პროცესების განვითარებისთვის. აგეთ ბატონიკა, მაშინ რეალური დიალოგის შესაძლებლობას რამდენად ზრდის ინიციატივები, რა ინიციატივებითაც გამოვიდა ხელისუფლება და იგი სთავაზობს საარჩევნო რეფორმაზე მომუშავე ჯგუფში და საკონსტიტუციო კომისიაში ჩართვას არასაპარლამენტო ოპოზიციას. ხელისუფლება რა თქმა უნდა გამოვიდა ამ ინიციატივით, ეს მე ვფიქრობ, რომ იყო იძულებითი ინიციატივა, რა თქმა უნდა დარწმუნებული ვარ, რომ ხელისუფლების ასე ვთქვათ ინტერესებში ეს არანაირად არ შედიოდა, მაგრამ გარკვეული მიზეზების გამო, პოლიტიკური პროცესების გამო, იმის გამო რაც ხდებოდა ნაკარნახევი გამომდინარე რა თქმა უნდა თვეების განმავლობაში ხდებოდა თბილისის ქუჩებში, ხელისუფლება წავიდა ამ გადაწყვეტილებაზე. რა თქმა უნდა ეს არის ნაბიჯი გადადგმული განუხტვისაკენ, ეხლა მთავარია როგორ გამოვიყენებთ ამას ყველაფერს ჩვენ, ანუ ოპოზიციური პოლიტიკური ჯგუფები. აგეთ რამდენად როგორ შეიძლება გამოიყენოს ოპოზიციამ და რამდენად ექნება კომისიის მუშაობა შედეგი თუ კი მასში არ ჩაერთო არასაპარლამენტო ოპოზიციური ძალების დიდი ნაწილი. ანუ პოლიტიკური ჩართულობა სრული სპექტრისა რამდენად მნიშვნელოვანია კომისიისთვის. მე ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რადგანაც თქვენ ახლა მოგეხსენებათ, რომ თვითონ კონსტიტუცია როგორც ქვეყანაში უმაღლესი იურიდიული ძალის მქონე სამართლებრივი ნორმატიული აქტი, რომელიც განსაზღვრავს ქვეყნის ასე ვთქვათ, ეკონომიკური, პოლიტიკური, სამართლებრივი სისტემების საფუძვლებს, განსაზღვრავს პიროვნების სტატუსს სახელმწიფოში და ასე შემდეგ. ეს გახლავთ ფუნდამენტური დოკუმენტი, რომელზეც მუშაობაც არ არის ვთქვათ რომელიმე პოლიტიკური პარტიების საქმე. ეს გახლავთ საერთო სახალხო საქმე, რომელსაც სჭირდება ძალიან მაღალი ლეგიტიმაცია. ჩვენ ვფიქრობთ, რომ სწორედ ეხლა აი ამ აქტით, აი ამ კომისიის მუშაობით შესაძლებელი იქნება დაძლევა იმ უიმედობის და განწირულობის, რომელსაც ვთქვათ რა ატმოსფეროში დღეს ჩვენი საზოგადოება შედის. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ამ აქტით სწორედ მოხდება დაძლევა ასევე ერთგვარი სამართლებრივი ნიჰილიზმის, რომელიც ჩვენ ქვეყანაში არსებობს, რადგანაც კონსტიტუციას არ ქონია არასოდეს დამოუკიდებელ საქართველოში იმის ფუფუნება, რომ ამოქმედებულიყო სრული მასშტაბით და შეექმნა რაღაც ჩამოეყალიბებინა ერთგვარი კონსტიტუციური ჩვეულებები, ასეთი რამ არსებობს.
მთელ რიგ ქვეყნებში და ცივილიზებულ ქვეყნებში ჩვენთან კონსტიტუციური ჩვეულება არ ჩამოყალიბებულა, ჩვენი სამართლებრივი ჩვეულებები, ანუ ეს რა არის ახლა? ეს არის პრაქტიკა, რომელიც განსაზღვრავს იმას, თუ როგორ ისტორიულად როგორ იმართებოდა ამა თუ იმ სახელმწიფოში, როგორ იმართებოდა ეს თუ სახელმწიფო, როგორი იყო ადმინისტრირების მექანიზმები და ასე შემდეგ. ჩვენთან არანაირი მსგავსი რამ არ ჩამოყალიბებულა, 21 წლის კომისიამ პრაქტიკულად ვერ მოასწრო ძალაში შესვლა, გამსახურდიას უბრალოდ 21 წლის კონსტიტუციამ ვერ მოასწრო სამართლებრივი ძალაში შესვლა, გამსახურდიას კონსტიტუციამაც, ასე ვთქვათ, დიდხანს ვერ იარსება, შევარდნაძის კონსტიტუცია არ სრულდებოდა, სააკაშვილოს კონსტიტუცია არ მინდა ეს სიტყვა ვეხმარო, მაგრამ მოახდინა მისი, ვთქვათ, დეფლორაცია ნაწილობრივ და მოირგო თავის თავზე. და ამ შემდეგ, ანუ ჩვენ არანაირი სამართლებრივი ტრადიცია არ გაგვაჩნია. გარდა იმისა, რომ ჩვენ როგორც წესი ვამხობთ, ან ვთქვით, დავამხობთ ის ხელისუფლებები, რომლებიც არ მოგწონს. ანუ ჩვენ ახლა ვთქვით, რა შექმნათ კონსტიტუცია, რომელიც პრაქტიკულად შეუძლებას გახდის რომელიმე მომდევნო ხელისუფლების მიერ თუ გაჩნდება ასეთი ცდუნება ძალოფლებს უზურპაციას. და რაც შეეხება სტაბილურობას კონსტიტუციისა, ეს კიდევ ცალკე თემაა, უნდა განისაზღვროს მთელი რიგი მექანიზმები თუ როგორ მოხდება ცვლილებების და დამატებების შეტანა, არის სამი ძირითადი, ასე ვთქვათ, აზრი, ახლა იდეა, პირველი ეს გახლავთ, რომ პარლამენტი იმ შემთხვევაში თუ მიიღებს საკონსტიტუციო ცვლილებას, უნდა დაიშალოს და მოწვეული იქნას ახალი, ჩატარდეს ახალი არჩევნები. ეს თქვენი ინიციატივაა, ჩვენ გვაქვს რამდენიმე იდეა, ეს იურისტების საქმეა, მაგრამ მეორე გახლავთ ის, რომ საკონსტიტუციო ცვლილების შემდეგ ეს ცვლილება შევიდა ძალაში მხოლოდ შემდეგი პარლამენტის პირობებში და ჩვენთვის ყველაზე მისაღები ვარიანტი გახლავთ რეფერენდუმი. ანუ საკონსტიტუციო ცვლილების ჩატარება რეფერენდუმის გზით. თვითონ კონსტიტუცია ჩვენ ვფიქრობთ, რომ დასრულებული ასე ვთქვათ ვარიანტი, პროექტი უნდა იქნეს გატანილი საჯაროდ, უნდა მოხდეს საჯარო განხილვა მისი და უნდა ჩატარდეს რეფერენდუმი, რადგანაც მას უნდა მიენიჭოს მაღალი ლეგიტიმაცია. ანუ ეს არ იქნება ეგრეთ წოდებული ნაბოძები კონსტიტუცია, როგორც არის ვთქვათ ირანში და ავღანეთში, რადგანაც ჩვენთან ამ მხრივ ძალიან დაბალია ნდობა ხელისუფლების მიმართ, ეს უნდა იყოს კონსტიტუცია, რომელიც საერთო სახალხო კონსენსუსის შედეგი იქნება, ისევე როგორც არის ვთქვათ თურქეთში ან საფრანგეთში. თუმცა თავად კომისიაზე მომუშავე ჯგუფის წევრები, ყოველ შემთხვევაში შების თავმჯდომარე, მისი წევრები, რომლებიც იწყებენ მალე ამ ჯგუფის შემადგენლობაში მუშაობას, არ გამორიცხავენ ასევე რამდენიმე გზას ერთდროულად კონსტიტუციის ახალი პროექტის დამტკიცების, როგორც რეფერენდუმს, ასევე მის პარლამენტში გადაწყებას. კიდევ ვიმეორებ, ეს იქნება კომისიის მუშაობის შედეგი, აქ დარწმუნებული ვარ, ასთა სხვადასხვაობა იქნება. მაგრამ ასევე იმედი მაქვს, რომ საბოლოო ჯამში იქნება კონსენსუსი. თავარია ჩვენ მივიდეთ იმ დასკვნამდე, რომ რაც შეიძლება ფართო უნდა იყოს საზოგადოების სხვადასხვა წარმომადგენლების, პროფესიონალების, არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლების, პოლიტიკური პარტიების ჩართვა ამ პროცესში. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. საუბარი თქვენც ახსენეთ საუბარში, რომ ლეგიტიმურობა არის ძალიან მნიშვნელოვანი, მისი ლეგიტიმაცია და ხომ არ დადგება ლეგიტიმურობა ეჭქვეშ და ნდობის ხარისხი ამ კომისიის მიმართ, თუ კი საპარლამენტო არის საპარლამენტო ოპოზიციის დიდი ნაწილი, პოლიტიკური პარტიების დიდი ნაწილი არ ჩაერთვება ამ კომისიის მუშაობაში. შესაბამისად, ალბათ შეიძლება ვივარავდოთ, რომ ასეთ შემთხვევაში მათი მხარდამჭერები საზოგადოების იმ ნაწილის ნდობასაც ვერ დაიმსახურებს კომისია, რომელი ნაწილიც ამ პოლიტიკურ ძალებს უჭერს მხარს. მესმის თქვენი შეკითხვა, კიდევ ვიმეორებ, ჩვენ იმედი გვაქვს, რომ საბოლოო ჯამში ყველაფერი გადაწყდება რეფერენდუმით. ძალიან სამწუხარო იქნება თუ ამ უმნიშვნელოვანეს პროცესში მესმის, რომ დღეს ქვეყანაში ბევრად უფრო აქტუალურია ერთი ადამიანის ხელისუფლებიდან ჩამოშორების საკითხი, ვიდრე ამ მართლაც ფუნდამენტურ დოკუმენტზე მუშაობა. მაგრამ და ასევე ხვდები იმასაც, რომ ეს კონსტიტუცია მისი მიღების შემთხვევაში შეიძლება არ იყოს პანაცეა. მაგრამ მე დანამდვილებით ვიცი, რომ არ ყოფილიყო ვთქვათ, ეს ხშირად მომყავს ხოლმე ეს პარალელი ვაიმარის რესპუბლიკის კონსტიტუცია, ჰიტლერი ვერ მოვიდოდა სათავეში. მან მხოლოდ რამდენიმე ასე ვთქვათ ძალიან მცირე მასშტაბის მოდიფიცირება მოახდინა არსებული კონსტიტუციის და მოირგო ის აბსოლუტურად და შექმნა ნაცისტური რაიხი. მე გეუბნებით, რომ ეს კონსტიტუცია, რომელიც დღეს არსებობს, პირდაპირ არის გამზადებული მომავალი დიქტატორებისთვის და თუ ჩვენ არ შევსვლით ამ კონსტიტუციას დღეს, ჩვენ მუდმივად გვეყოლება მიშა. მიშა-1, მიშა-2, მიშა-3 და ასე შემდეგ ეს. ეგეთ და რა ინიციატივები აქვთ ქრისტიან დემოკრატებს? გასაგებია რომ თქვენ ხართ მომხრენი რომ შემდგომში ქვეყანა გადავიდეს საპარლამენტო მოდელზე, მაგრამ ამ კონკრეტულ შემთხვევაში რა ინიციატივები ჩაერთვებით კომისიის მუშაობაში, მაგალითად რაც შეეხება პრეზიდენტის უფლებების შეზღუდვას, რაც შეეხება პარლამენტის უფლებების გაზრდას, სასამართლოს დამოუკიდებლობას. კონსტიტუციაში იქნება უმნიშვნელოვანესი თავები დასაწერი, ეს გახლავთ თავდაცვის უსაფრთხოების თავები, ეს გახლავთ
ვსაუბრობთ ქვეყნის პოლიტიკური მოწყობის, ასე ვთქვათ, ის თავი, რომელიც განსაზღვრავს ქვეყნის პოლიტიკური მოწყობას. ჩვენ ყველა ამ კონკრეტული მიმართულებით გვაქვს ჩვენი წინადადებები, ეს ალბათ საბოლოო ჯამში მიიღებს რაღაც პროექტების სახეს, ეხლა ძალიან შორსწავლად ამაზე საუბრით და შესაბამისად იმედი მაქვს, რომ ამ ხრივ ძალიან პროდუქტიული იქნება ჩვენი მუშაობა თვითონ კომისიის შემადგენლობაში. და ვინ შეიძლება წარადგინოთ თქვენ, როგორც თქვენი პოლიტიკური ძალის წარმომადგენელი ამ კომისიაში? არ ქონია ჯერ ამ საკითხზე მსჯელობა, ეს უნდა გადაწყვიტოს პარტიის მთავარ კომიტეტმა. და კიდევ ერთი საკითხი, რაშიც აქტიურად არის ჩართული საპარლამენტო უმცირესობა და არ იღებს მონაწილეობას არასაპარლამენტო ოპოზიცია, ეს არის საარჩევნო რეფორმაზე მომშავე ჯგუფი. მოდით ამაზეც ვისაუბროთ, რამდენად შეიძლება ეს შედეგები საარჩევნო კანონმდებლობის დახვეწის მცდელობისა და აყენოს ისევ ეჭქვეშ, ისევ არასაპარლამენტო ოპოზიციამ, რომელიც არ მონაწილეობს ამ ჯგუფის მუშაობაში და შემდგომში ამავე კოდექსით ჩატარებული არჩევნების შედეგებიც ავტომატურად დააყენოს ეჭქვეშ. ჩვენი კოლეგები არასაპარლამენტო ოპოზიციური, ასე ვთქვათ, ფრთიდან უმრავლესობა მათი ხაზს უსვამს, რომ ვადამდელი არჩევნები უნდა ჩატარდეს მხოლოდ შეცვლილი საკანონმდებლო სივრცის პირობებში. შესაბამისად ის ფაქტი, რომ დღევანდელი არსებული კანონმდებლობა არ ვარგა, ყველასთვის მისაღები და დაზიანებული. ხას რომ პირველ რიგში თავარი ამისათვის პოლიტიკური ნება და ხოლმე შემდეგში დახვეწილი კანონმდებლობა. ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ პოლიტიკური ნება გადავდოთ გვერდზე, ეს უნდა მოდიოდეს ხელისუფლებიდან, რაც შეეხება ჩვენს მონაწილეობას ამ კომისიაში, ჩვენ უზრუნველყოფთ იმას, რომ საბოლოო რეზულტატი, ანუ ის პროექტი, რომელსაც ჩვენ დავდებთ, იქნება იყოს მისაღები საზოგადოებისთვის, პოლიტიკური ძალებისთვის და ასე შემდეგ. ანუ მსჯელობა იმაზე, რომ რამდენად პროდუქტიული იყო კომისიის მუშაობა, შესაძლებელია მხოლოდ იმით, თუ როგორ იქნება შედეგი ამ მუშაობისა. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ გავართმევთ თავს ამასაც კონსტიტუციასა და ჩვენ გვექნება ხელში უკვე ორი ფუნდამენტური დოკუმენტი, რომელთაც მართლა შევძლებთ უკვე რეალურად მშვიდობიანი გზით შევცვალოთ ხელისუფლება და გამოვგლიჯოთ ეს უზურპირებული ძალაუფლება პრეზიდენტზე და მის გუნდს. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ბატონი ნიკა ლალიაშვილი გახდა ჩვენი სტუდიის სტუმარი. დაგვალოდეთ პირველი თემა. რამდენიმე წუთში კვლავ დამბრუნება პირდაპირ ეთერში ჩვენ შეკითხვებს საპარლამენტო უმრავლესობის წევრი პავლე გუბლაშვილი უპასუხებს. პირველი თემა კვლავ პირდაპირ ეთერში ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ პარლამენტის იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარე პავლე გუბლაშვილი. საღამოშვიდობის. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მივესალმები ტელემაყურებელს. ბატონ პავლე, საკონსტიტუციო კომისია ერთ-ერთი მთავარი შეთავაზება, რასაც თავაზობს ხელისუფლება ოპოზიციას ჩაერთოს კომისიის მუშაობაში. რამდენად უარყოფითად მოქმედებს კომისიის შედეგზე ის ფაქტი, თუ კი არასაპარლამენტო ოპოზიციის დიდი ნაწილი ამ კომისიაში არ ჩაერთო? მე იმედი მაქვს, რომ არასაპარლამენტო ოპოზიციის ნაწილს ექნება სურვილი და დააფიქსირებს ამ თავის სურვილს და მიიღებს მონაწილეობას კონსტიტუციის ახალი პროექტის შემუშავებაში. თუმცა, მიუხედავად იმისა, რამდენად პოლიტიკოსებს ეყოფათ მზაობა ამ პროცესში მონაწილეობის, ჩვენ მზადა ვართ, რომ ამ პროცესში მაქსიმალურად ჩავთოთ საზოგადოების რაც შეიძლება ფართოფენები. ყველა იმ წრის წარმომადგენელი, რომელსაც მნიშვნელოვანია სისტემური ცვლილებები, ჩემთვის უკვე ცნობილია და საზოგადოებამაც იცის იურისტ და ის წრე, რომლებიც ჩართული არიან ამ პროცესში, ასევე საზოგადოების წარმომადგენლები, პოლიტოლოგები, თუ არ იქნება მზაობა პოლიტიკოსების მხრიდან, რომ თავად მიიღონ მონაწილეობა კონსტიტუციის შემუშავებაში, მე დარწმუნებული ვარ, რომ სხვადასხვა სფეროების წარმომადგენლები უფრო აქტიურად იქნებიან ჩაბმული ამ პროცესში და იმედი მაქვს, რომ საბოლოო ჯამში ეს იქნება ნათელი მაგალითი იმის თუ როგორ უნდა შეიქმნას გამჭვირვალე პროცესის შედეგად კონსტიტუცია, რომელიც მისაღებია ქვეყნისთვის, საზოგადოებისთვის, რომელიც ხელშეუწყობს ქვეყნის განვითარებას და ნამდვილი ევროპული დემოკრატიის ჩამოყალიბებას ჩვენ. მაგრამ ჩვენს გადაცემის წინა ნაწილის სტუმრებთანაც ვსაუბრობდით იმაზე, ნდობა რამდენად ექნება საზოგადოების მხრიდან, ბატონ პავლე, თუ კი ოპოზიციური პოლიტიკური ძალების დიდი ნაწილი, რომელსაც ასევე მხარს უჭერს საზოგადოების გარკვეული ნაწილი და აგარიშ გასაწევი ნაწილი, არ ჩაერთვება ამ კომისიის მუშაობაში. ჩვენ ბუნებრივია ვერ ვიქცევით მძევლებად იმ პოლიტიკოსების ხელში, რომლებიც მუდმივად ცდილობენ, რომ უარი თქვან დიალოგზე და მუდმივად ცდილობენ, რომ რაღაც სხვა ფორმები ეძებონ. მე დარწმუნებული ვარ და ალბათ განვლილმა პერიოდმაც ეს აჩვენა, რომ გარდა დიალოგისა სხვა რაიმე რესურსი
იმ საკითხების მოგვარების, რომელიც ქვეყანაში მართლაც პრობლემურად არის. ეს უკავშირდება არა მხოლოდ სისტემურ ცვლილებებს კონსტიტუციასთან დაკავშირებით, ეს უკავშირდება დასაქმების და ეკონომიკის საკითხებს, ეს უკავშირდება სოციალურ საკითხებს. ამ პრობლემებს მოაგვარებს მხოლოდ დიალოგის შედეგად მიღებული გადაწყვეტილებები, რომელსაც ექნება ძალიან ფართო მხარდაჭერა საზოგადოებაში. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თუ პოლიტიკოსები არ ჩათვლიან თავს ვალდებულად, რომ მიიღონ ამ პროცესში მონაწილეობა, ჩვენ შევეცდებით საზოგადოება უშუალოდ ჩავთოთ ამ პროცესში, მათთვის გავხადოთ აბსოლუტურად თითოეული დეტალი აი ამ პროცესის ცნობილი და იმედი მაქვს, რომ საზოგადოების მხარდაჭერა ამ გზით იქნება მოპოვებული. მაგრამ რამდენად წაადგება დიალოგის პროცესს რეალურად შედეგზე ორიენტირებული დიალოგის პროცესის დაწყებას ის ფაქტორი, რომ ხელისუფლებას თავაზობს ოპოზიციას, რომ წამოყენებულია ინიციატივები და ჩაერთეთ ამ ინიციატივებზე მუშაობაში, ოპოზიცია ისევ აყენებს თავის პირობებს, თუმცა მათ ასევე გააკეთეს განცხადება, რომ თუკი ერთგვარად განულდება ბატონ ზურაბაშიძე საუბრობდა ჩვენს გადაცემაში, რომ თუ შეიძლება ასე ვთქვათ, განულდება მათ მიერ წამოყენებული 6 პუნქტიანი გეგმა, ხელისუფლების მიერ შეთავაზებული 5 პუნქტიანი ინიციატივა და დასხდებიან დააპირისპირებული მხარეები უპირობოდ ყოველგვარი წინაპირობის გარეშე ასეთ შემთხვევაში უფრო მეტი შანსი ექნება დიალოგით შედეგის მიღწევას. გულახდილად ვიტყვი, მე ნამდვილად ვერ გავიგე რა არის კარგი იმაში, რომ განულდეს ის შეთავაზებები, რაც იყო შემოთავაზებული, რაღაც ეს ტერმინები განულება და თავიდან დაწყება ძალიან მაგონებს რუსეთის და ამერიკის დამოკიდებულებას. მე არ მგონია, რომ ისეთივე დამოკიდებულება იყოს პოლიტიკურ სპექტრში, როგორც თქვათ იმ ცნობილი გადატვირთვის კნოპკას უკავშირდებოდა. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ საბოლოო ჯამში ყველაზე მნიშვნელოვანი არის საზოგადოებამაც და პოლიტიკოსებმაც თვითონ განსაზღვრონ თუ რა გზით უნდა იმოძრავონ იმ პრობლემების გადასაჭერად, რომელიც ნამდვილად არის და ამას ვერავინ ვერ უარყოფს, რომელიც არის თითოეული მოქალაქის წინაშე, საზოგადოების დიდი ნაწილის წინაშე, რომელიც უკავშირდება ძალიან ბევრ სხვადასხვა საკითხს. ესეთი საკითხები გადაიჭრება სწორედ სისტემური ცვლილებების გზით, ახლებურად გააზრების მეშვეობით იმ რეალობის, რომელიც ჩვენ გვაქვს და შესაბამისად დარწმუნებული ვარ, რომ ამ შემთხვევაში არა ნოლიდან დაწყება არის მნიშვნელოვანი, არამედ დიალოგის პროცესში თანმიმდევრულობა უფრო მნიშვნელოვანია. მე ვნახე რამოდენიმე პოლიტიკოსის გამოსვლა პირველი რაუნდის შემდეგ ამ დიალოგის, როდესაც ისინი ამბობენ, რომ ჩვენთვის აღარ აქვს არანაირი მნიშვნელობა შემდეგ შეხვედრებს, როდესაც ადამიანები დიალოგის პროცესს უდგებიან როგორც ერთ შეხვედრას, რომელზეც ყველაფერი უნდა გადაწყდეს, ეს თავიდანვე არის შეცდომა. თუმცა ეს არ ყოფილა ოპოზიციის თითქმის ყველა ლიდერის პოზიცია, ნაწილი შემდგომშიც ამბობდა, რომ ისინი აუცილებლად განიხილავენ დიალოგს, როგორც პრობლემების მოგვარების ერთ-ერთ გზას და დღესაც გვესმის, რომ აუცილებელია ხელისუფლებამ გადმოდგას შემხვედრი კონკრეტული ნაბიჯები და შესთავაზოს ოპოზიციას დიალოგი. დიალოგის მოთხოვნა თავად ოპოზიციის მხრიდანაც გვესმოდა, თუნდაც იგივე პირველი რაუნდის შემდეგ, რომელიც თქვენ ახსენეთ ბატონ პავლე, მაგრამ მეორე რაუნდი ვერ შედგა. მეორე რაუნდი ვერ შედგებოდა მათი მონაწილეობის გარეშე. მათ დღემდე სამწუხაროდ ამის სურვილი არ გამოუთქვამთ, არანაირი კონკრეტული ნაბიჯი ამ მიმართულებით არ გადაუდგამთ განსხვავებით ხელისუფლებისგან. ჩვენ ამ ბოლო კვირების განმავლობაში, მას შემდეგ რაც იყო პირველი შეხვედრა, შევქმნით კომისია, რომელშიც პირდაპირ ჩავწერეთ, რომ მონაწილეობას მიიღებს არასაპარლამენტო ოპოზიციის თითქმის ყველა პარტია, 20 პარტია იქნება წარმოდგენილი ამ კომისიაში, თუ მათ ეს სურვილი გააჩნიათ. ამ 20 პარტიიდან ბუნებრივად 19 არის ოპოზიციურად განწყობილი და 1 არის ნაციონალური მოძრაობა. ეს არის ჩვენი პირველი ნაბიჯი იმ გზაზე, რასაც ქვია დიალოგის გაგრძელება. ყველა ამბობს ოპოზიციამ. ნებისმიერ პოლიტიკურ გაერთიანებას რო ვკითხოთ, ყველანი დაგიდასტურებენ, რომ კონსტიტუცია საჭიროებს ცვლილებას. კი ბატონო, თუ ასეთი ცვლილება ნამდვილად საჭიროა და მათ მიაჩნიათ, რომ ეს ცვლილება უნდა განხორციელდეს, მაშინ მიიღონ მონაწილეობა ამ პროცესში და თავისი პოზიციები დააფიქსირონ საკონსტიტუციო კომისიაში, შესაბამისად იმოქმედონ ამ მიმართულებით. იგივე არჩევნებთან დაკავშირებით და საარჩევნო კოდექსთან დაკავშირებით. ჩვენი ოპონენტები მუდმივად აცხადებენ, რომ დღეს მოქმედ საარჩევნო კოდექსს მათი მხრიდან დობა არ აქვს. მაგრამ იმავდროულად ისინი ითხოვენ დაუყოვნებლივ ჩატარდეს არჩევნები. თუმცა ისინი ამბობენ, რომ პირველ რიგში ამისთვის საჭიროა პოლიტიკური ნება. სწორედ ამიტომ აუცილებელია, რომ ჯერ თუ რაიმე ხარვეზები არსებობს საარჩევნო კოდექსში, მათი აზრით დააფიქსირონ ეს პოზიციები, მიიღონ მონაწილეობა იმ ჯგუფის შემადგენლობაში, რომელიც შექმნილია და რომელიც კარიც ასევე ღიაა მათთვის და იქ შემუშავებული პროექტის შესაბამისად შემდეგ მომდევნო არჩევნები ჩატარდება ისე როგორც ეს ვადაში უწევს მას და ამქედან გამომდინარე არჩევნების შედეგები აღარ იქნება სადავო. ჩვენი მიზანი არ არის პოლიტიკური პროცესის კიდევ უფრო გამძაფრება. ჩვენი მიზანი ნამდვილად ვერ იქნება რიგარეში არჩევნების ჩატარება იმისათვის, რომ კიდევ უფრო მწვავე გახდეს მათი დამოკიდებულება, თუნდაც იმის გამო, რომ აუცილებლად ერთი ან რამოდენიმე მათგანი ან ბევრი მათგანი იქნება დამარცხებული ამ არჩევნებში. ამიტომ ადამიანელი არჩევნების აუცილებლობა არის საზოგადოების მოთხოვნა.
საზოგადოების დიდი ნაწილის მოთხოვნა არის იმ ეკონომიკური, სოციალური პრობლემების მოგვარება, რომელიც ქვეყანაში არის. მე ეს ვიცი ძალიან კონკრეტულ მაგალითებზე და აქედან გამომდინარე ხა თუ ვინმეს უნდა რომ ხელოვნურად მოიგონოს პოლიტიკური პროცესი იმისთვის რომ თვითონ მოვიდეს ხელისუფლებაში, მე მგონი ამის სხვაგვარად თქმაც შეიძლება. ოპოზიცია ამბობს იმასაც, რომ ბატონო პავლე, რომ ქვეყანაში არის რეალურად პოლიტიკური კრიზისი შექმნილი და ამ კრიზისიდან გამოსვლის ერთადერთი გზა არის სწორედ არჩევნები. სამწუხაროდ ჩვენი ოპონენტები კიდევ ერთხელ ხაზს უსვამთ თავიდანვე თავისი განცხადებების მძევლად იქცენ პირველივე შეკრების დღიდან მათ რეალურად სხვა არანაირი წარმოდგენა პროცესების სხვა მიმართულების წარმართვის არ ქონდათ. ეს არის მათი მთავარი შეცდომა ჩემი აზრით, თუმცა თვითონვე შეუძლიათ ალბათ გაანალიზონ თავიანთი ქმედებები. მე დარწმუნებული ვარ, რომ საზოგადოება ითხოვს რეალური პრობლემების მოგვარებას და არა რიგ გარეშე არჩევნებს. დარწმუნებული ვარ, საზოგადოებისთვის გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია სოციალური და ეკონომიკური პრობლემების მოგვარება. დარწმუნებული ვარ, რომ უფრო მნიშვნელოვანია კონსტიტუციური სისტემური ცვლილებები და საარჩევნო კოდექსის კიდევ უფრო დაზუსტება იმ მიმართულებით, რომ რეალურად პრობლემები აღარ შეიქმნას მომდევნო არჩევნების, რომელიც ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები იქნება და შემდეგ წელს გაიმართება, მომდევნო არჩევნების დობასთან დაკავშირებით. ეს არის ის საკითხები, რაც საზოგადოებას არ. მაგრამ ბატონ პავლე, საზოგადოება ყოველ შემთხვევაში ის ნაწილი, რომელიც იყო შეკრებილი ამ ხნის განმავლობაში აქციებზე, ალბათ თქვენც კარგად ხედავდით, როგორც თითოეული მაყურებელი ხედავ, რომ ძალიან რადიკალურია, ძალიან რადიკალური იყო განწყობა იმ ადამიანებს შორის, რომლებიც იდგნენ ქუჩაში ამ ხნის განმავლობაში. როგორ ფიქრობთ, ასეთი რადიკალური განწყობით ქუჩაში გამოსული მოსახლეობის დაკვეთა და მოთხოვნა რამდენად შეიძლება იყოს მაგალითად მხოლოდ გარკვეული რეფორმები და თუნდაც იგივე საკონსტიტუციო ცვლილებები. მე ვერ გეტყვით, არ მინდა რომ რადიკალიზმთან დაკავშირებით რაიმე კომენტარები გავაკეთო, თუ ვინმეს პოლიტიკურ სპექტრს გულისხმობ, იმედი აქვს კიდე რომ რადიკალიზმით მიიღწევა ამ ქვეყანაში რაიმე პრობლემების მოგვარება. მე მგონი მათ ძალიან ბევრი მაგალითი ჰქონდათ საქართველოს უახლოეს ისტორიაში იმის თუ რა მოყვა რადიკალიზმს, ამიტომ ამ თემას აღარ გავაგზელებ. მე ვფიქრობ, რომ რადიკალიზმისზე უფრო მეტად აუცილებელია თანმიმდევრული პრაგმატული ნაბიჯების გადადგმა იმისათვის, რომ პრობლემები მოგვარდეს. და საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილი სწორედ ამ თანმიმდევრულობას უჭერს მხარს და ამაში ვარ დარწმუნებული. თუ კი ოპოზიციის ნაწილი, ლიდერების ნაწილი დაუშვათ, კი ბატონო, დიდი ნაწილი, რომელიც ორგანიზატორი იყო ამ აქციების, ჩაერთო დიალოგის პროცესში, ჩაერთო კომისიის მუშაობაში, საარჩევნო რეფორმის შემუშავებაში და ასე შემდეგ. როგორ ფიქრობთ, რამდენად ჩააქრობს ეს პროცესები იმ მუხტს, რა მუხტმაც გამოიყვანა ქუჩაში ადამიანები? ჩვენ მე მგონი ყველანი ერთად უკვე რაღაც სხვა მიმართულებით მივდივართ, იმიტომ რომ მუდმივად საუბარი მუხტის საკითხთან დაკავშირებით, მე მგონი უკვე არასერიოზული შეიძლება იყოს. არ შეიძლება საზოგადოებას ვიღაცა მუდმივად ანუგეშებდეს ან აიმედებდეს იმის, რომ აი ეხლა მუხტი იქნება იმდენად მაღალი, რომ დაიწყება რაღაც არეულობა. რომელ მუხტზეა საუბარი, როდესაც ქვეყანაში ძალიან ბევრი პრობლემა არის, გადაწყვეტი სხვა. თუ ვინმეს გონია, რომ მუხტის ეგრეთ წოდებული მუხტის გაზრდის და სიტუაციის დაძაბვით რაიმე მოგვარდება ამ ქვეყანაში, ძალიან ცდება. მე ვფიქრობ, რომ ნაცვლად იმისა, რომ ჩვენ საზოგადოებას ველაპარაკოთ, რომ აი მოდით დავიცადოთ კიდე ცოტა ხანი და შემდეგ იქნებ დაგვარბიონ და შემდეგ იქნებ მუხტი უფრო მაღალი იყოს და შემდეგ იქნებ არა თქვენზე არ პრობლემები, რომელსაც გამოიყვანა უამრავი ადამიანი ტონალობაში სამწუხაროდ საუბრობენ ის პოლიტიკოსები, გარკვეული ნაწილი მათი, რომლებიც მიმართავენ საზოგადოებას აქციებიდან. აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ თითოეულმა მათგანმა პოლიტიკოსებმა პასუხისგებლობა უნდა იგრძნონ ყველა იმ პრობლემის წინაშე, რომელიც ქვეყანაში არსებობს. ამიტომ ნაცვლად იმისა, რომ ისაუბრონ მუხტზე და ასე შემდეგ, აუცილებელია ისაუბრონ იმ პრობლემების მოგვარების გზებზე, რომელიც ქვეყანაში რეალურად არის. აგეთ და ზოგიერთი ოპოზიციის ზოგიერთი ლიდერის მხრიდან, ზოგიერთი ექსპერტის მხრიდან ბოლო დროს განსაკუთრებით ხშირად გვესმის მოსაზრება, რომ შეიძლება ამ ვითარების განმოხტვის ერთ-ერთი გზა იყოს ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები. ამ შემთხვევაში აღარ საუბრობენ აუცილებლად პრეზიდენტის გადადგომას და ვადამდელი საპრეზიდენტო არჩევნების დანიშნაზე. განიხილავს თუ არა მსგავს შესაძლებლობას ხელისუფლება და რამდენად მოსალოდნელია მართლაც რომ ქვეყანაში დაინიშნოს, შეიცვალოს საპარლამენტო არჩევნების თარიღი? არა, ასეთი შესაძლებლობა არ განიხილება. ჩვენ თავიდანვე განვაცხადეთ ეს, რომ რიგგარეშე არჩევნებთან დაკავშირებით ჩვენ გვაქვს ძალიან მყარი პოზიცია, რიგგარეშე არჩევნები პრობლემებს ვერ აგვარებს ვერცერთ ქვეყანაში. პირიქით შეიძლება კიდევ უფრო დაძაბოს სიტუაცია თუ მანამდე გარკვეულწილად საარჩევნო კოდექსის რეფორმირება არ მოხდა ცვლილებები კონსტიტუციაში. აქედან გამომდინარე, ჩვენი გზა კიდევ ერთხელ ვამბობ, არის ძალიან თანმიმდევრული და ვფიქრობთ, რომ ეს არის ერთ-ერთი გზა, რომელმაც შეიძლება პრობლემების მოგვარებამდე მიგვიყვანოს. ეს გზა არის კანონმდებლობის ცვლილება, ეს გზა არის საარჩევნო კოდექსის ცვლილება, ეს გზა არის სისტემური ცვლილება კონსტიტუციაში, პარლამენტის როლის გაძლიერება,
მხოლოდ ამის შემდეგ შეიძლება ვისაუბროთ იმაზე, რომ ხას პარლამენტის როლის გაძლიერებას, ძლიერ პარლამენტს. ხომ არ აყენებს ეს ახლანდელი საკანონმდებლო ორგანოს ძლიერებას ეჭქვეშ ბატონ პავლე? არ ამგონია, მე ვფიქრობ, რომ არის გარკვეული კითხვები ჩვენი ოპონენტების მხრიდან, რომელიც ისმის პარლამენტის დათხოვის საკითხთან დაკავშირებით. ჩვენი ინიციატივა რამოდენიმე თვის წინ გაჟღერდა ამასთან დაკავშირებითაც, რომ შეზღუდულიყო გარკვეულწილად პრეზიდენტის უფლებასთან პარლამენტის დათხოვასთან დაკავშირებით. ამიტომ ეს ის თემებია, რომელზეც მსჯელობა უკვე დიდი ხანია არის. მე არ ვფიქრობ, რომ პარლამენტი არის სუსტი, მე ვფიქრობ, რომ პარლამენტი არის რეალურად გამოხატავს, რეალურად არის მუშა მდგომარეობაში და შესაბამისად, რამდენიც არ უნდა ეცადონ ჩვენი ოპონენტები ჭრილი მიაყენონ პარლამენტის საქმიანობას ერთმანეთს ნაკლებად გამოუვათ. ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პარლამენტმა რაც შეიძლება სწრაფად განაახლოს მუშაობას ჩვეულ რეჟიმში. ბუნებრივია, ჩვენ არ დაუშვებთ, რომ გარკვეული პიროვნებების ხელსაყრელი პროვოკაციები განხორციელებს პარლამენტის შენობასთან, რისი სამწუხაროდ ალბათობა ჯერ კიდევ არსებობს. აქედან გამომდინარე, ვფიქრობ, რომ ძალიან მალე უნდა შეიქმნას ისეთი პირობები, რომ პარლამენტმა გააგრძელოს მუშაობა უკვე პლენარული სხდომების რეჟიმში და არის საკითხები, რომელთა განხილვას პარლამენტში საზოგადოება ელოდება. ეს უკავშირდება იგივე იმ საკითხებს, რაც სასჯელ ასრულების დაწესებულებებში არის, ეს უკავშირდება სხვადასხვა თემებს, ვთქვათ, იგივე მიწის გადასახადებთან დაკავშირებით და ეს არის ის საკითხები, რომელიც საზოგადოებას გაცილებით მეტად აინტერესებს, ვიდრე რომელიმე პოლიტიკური ინტრიგა ან რომელიმე ხელოვნურად მოფიქრებული პოლიტიკური პროცესი. ბატონ პავლე, რაც შეეხება საკონსტიტუციო კომისიის თავმჯდომარეს, კომისიის წევრობის კანდიდატებს აქვთ გარკვეული ინიციატივები უკვე, რაც ცვლილებები უნდა შევიდეს თავებში საქართველოს პრეზიდენტი, საქართველოს პარლამენტი და ასე შემდეგ. პირველ რიგში ისინი ასევე განიხილავენ იმ ცვლილებების გადახედვას, იმ ცვლილებებისა, რომელიც შევიდა საქართველოს კონსტიტუციაში 2004 წლის თებერვალში, გულისხმობ პრეზიდენტის უფლებების გაზრდას. როგორ უყურებს ამ ცვლილებების შესაძლებლობას ხელისუფლება და თქვენი პოლიტიკური ძალა რა ინიციატივებით შევა ამ კომისიაში? მე არ ვფიქრობ, რომ სწორი იქნება წინასწარ რაიმე პოზიციების დეკლარირება ან გამოცხადება. მე ვფიქრობ, რომ კომისია უნდა მუშაობდეს დამოუკიდებლად ყველა პოლიტიკური ძალისგან. პოლიტიკურ ძალებს ეყოლებათ თავიანთი წარმომადგენლები ამ კომისიის შემადგენლობაში და მათ ექნებათ საშუალება, რომ დააფიქსირონ ამა თუ იმ პოლიტიკური ძალის პოზიცია, მაგრამ წინასწარ საუბარი იმაზე, თუ რომელი მოდელი არის უფრო მისაღები, რა უფლებამოსილებები შეიძლება შეიზღუდოს, რა შეიძლება გაიზარდოს, როგორი უნდა იყოს, ვთქვათ, პარლამენტი, როგორი უნდა იყოს არჩევის წესი. ეს ყველაფერი უნდა გადაწყვეტეს კომისიის მუშაობის პროცესში. მე არ ვფიქრობ, რომ კომისია ძალიან სწრაფად მიიღებს გადაწყვეტილებებს. ეს არის ის საკითხი, სადაც ნაჩქარევი გადაწყვეტილებები ნამდვილად ვერაფერს კარგს ვერ მოგვიტანს. კონსტიტუცია არ შეიძლება იცვლებოდეს მუდმივად, ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს პროცესი უნდა იყოს ძალიან დინჯი და შესაბამისად გადაწყვეტილებები უნდა იყოს ყოველხრივ აწონილ-დაწონილი და იმედი მაქვს, რომ კომისია ამ ფუნქციას შეასრულებს. ვინ იქნება თქვენი პოლიტიკური ძალის წარმომადგენელი კომისიაში? ამას ალბათ თავის დროზე განაცხადებს ჩვენი პარტიის წარმომადგენელი. ელით თუ არა, რომ ამ ორი კვირის ვადაში 20 ივნისამდე ოპოზიცია მიიღებს გადაწყვეტილებას ჩაერთოს კომისიაში? მე იმედი მაქვს, რომ ოპოზიციის ნაწილი მიიღებს ასეთ გადაწყვეტილებას, ოპოზიციის გარკვეული წარმომადგენლები უკვე გადიან კონსულტაციებს და მონაწილეობენ ფაქტიურად სამუშაო ჯგუფის საქმიანობაში. იმედი მაქვს, რომ ესეთი სურვილი იქნება არასაპარლამენტო ოპოზიციის მხრიდანაც და დარწმუნებული ვარ, რომ მათი საქმიანობა ამ კომისიის შემადგენლობაში გაცილებით უფრო წარმატებული იქნება, ვიდრე ნებისმიერი მათ მიერ ორგანიზებული აქცია. და დასასრულს ბატონ პავლე, ქრისტიან-დემოკრატებმა განაცხადეს დღეს ყოველ შემთხვევაში გამოთქვეს ესეთი ვარაუდი, რომ მიმდინარეობს ხელისუფლებასა და ოპოზიციის შორის ფარული შეხვედრები და იმედოვნებენ, რომ ეს შეხვედრები ახლო მომავალში გახდეს საჯარო. სხვათა შორის ადრე ხელისუფლების წარმომადგენლებაც მიანიშნეს ამაზე. მიმდინარეობს თუ არა ფარულად კონსულტაციები? მე ვერ დავადასტურებ ვერანაირ ფარულ კონსულტაციებს. ყველანაირი ინფორმაცია ამის საუბარზე საზოგადოებას აქვს. მე ვფიქრობ, რომ საზოგადოებას თვითონ პოლიტიკური პარტიები მიაწვდიან ინფორმაციას იმის საუბარზე, თუ სად, როდის, რა კონსულტაციებს გადიან და რა პირობებს სთავაზობენ ხელისუფლებას ან ოპოზიციას ან ცალკეულ პარტიებს. ამიტომ ეს არის ის საკითხი, რომელზეც ალბათ უფრო მეტად პოლიტიკურმა მიმომხილველებმა შეიძლება ისაუბრონ, ვიდრე რომელიმე ჯგუფის წარმომადგენელი. კონტაქტიც არ არსებობს არასაპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენლებს. კონტაქტი ყოველთვის არსებობს, საუბრები ყოველთვის არსებობს, პირადი ურთიერთობები ყოველთვის არსებობს და აქედან გამომდინარე, ხა რაიმე სხვა კონკრეტული გადაწყვეტილებები რა მიიღება ამ პროცესში, ჯერჯერობით ჩემთვის უცნობია და თუ ჩემთვის გახდება ცნობილი, საზოგადოებაც გაიგებს ამის შესახებ. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. პავლე კუბლაშვილი გახდა ჩვენი სტუდიის სტუმარი. პირველი თემა დღეს ამით დასრულებულია. ჩვენი გადაცემა სამშაბათამდე გემშვიდობება. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მომავალ შეხვედრამდე.